როგორც დაგვირდით. ყველაზე ლამაზი მომენტი ჩვენს ეთერს, ჩვენს ეთერს და დიახან ერთად თავს ძმა მოაწყობს. აი ასეთი ლამაზი პატარძალი ყავს და ჩვენი ერთი არის უკვე რა ლამაზესი კაბით. ნათია ჩაივლის ჩვენ ვართ თქვენს გვერდით. ძალიან ნერვიულობ და მე რავი ცდილიდან, მაგრამ ზუსტად ახლა ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი იწება თქვენს ცხოვრებაში და დიდ ბედნიერებას გისურვებთ. დღეს განსაკუთრებული დღეა, რადგან თქვენი მოწვევით სამოქალაქო ფონდი. ოჯახის შექმნა უმნიშვნელოვანეს მოვლენაა ყველა ადამიანის ცხოვრებაში. რადგან თქვენ გადაწყვეტეთ მომავალი დაუკავშიროთ, ეს უპირველესად დიდი დასაბრუნებაა, რომ მანქანა და გავხდეთ ამ ისეთ ცხოვრებაში. რადგან ოჯახის ცხოვრების უმნიშვნელოვანესი ფაქტორია. სიყვარული ეს არის უნარი ადამიანი გრძნობდეს და განიცდიდეს მეორე ადამიანს. სწორედ ასე სტუმრებისა და მოწმეების სამართლის დაადასტურება, რომ დახორცინება თქვენი და მოწმეების დაადასტურება. და რომ ამის ნიშნი აღმოფერა, ხალხთმი პასუხი. თანახმახარ დახორცინდეთ ქალბატონ ნათიაზე, შეგვიწოდეთ სიყვარული და ერთგულება. კი ბატონო. ნათია, თანახმახარ დახორცინდეთ ბატონ ნერაზე, შეგვიწოდეთ სიყვარული და ერთგულება. ქენი ოჯახის სიყვარულით და დემოკრატიული იქნება. ახლა გიქთხოვთ ხელმოწერითაც დაადასტუროთ თქვენი თანხმობა. არა, ეს უწყობა, ამას მე გადმოგცემ. კი ბატონო. აი, აქ ნათია. ქენი ხორცინების მოწმეებს მიუმართავ მათაც ხელმოწერით დაადასტურო ქენი ხორცინება. თქვათ გაცვალეთ საქორწინობი. და ჩვენს ეთერში ბევრი სიხარული, ბედნიერება, წარმატება უსურვოთ მერახსთან ათიას. შამპანურით ერთი ბედნიერება. მადლობა ყველა ჩვენს სტუმარს მოსვლისთვის. ძალიან მადლობა პირველ რიგში ჩემ მეგობრებო. უღრმესი მადლობა ყველას და და ჩემო ემოციები არ მაძლევს საშუალებას რაღაცები ვისაუბრო. ამიტომ მიყვარხარ და ყველანი და ჩვენ მაყურებელს ძალიან დიდი მადლობა, რომელიც 4 საათის განმავლობაში გვიყურებდა. ამრიგად თქვენი ქორწინება დარეგისტრირებულია. ამერიკა ჩვენ გაგვთ უფლება იცოდეთ და მინდა გადმოგცეთ ამის დამადასტურებელი. ქორწინების მოწმობასთან ერთად ძირფასაც ჩქარსაც გადმოგცემთ. ქართული ხალხის საგანძური ვეფხის ტყავსანი საუკუნეების მანძილზე იყო მეგობრობის, სიყვარულის, ქალისა და მამაკაცის თანასწორობის სიმბოლო. სწორედ ამიტომ იყო, რომ პატარაობიდანვე ასწავლიდნენ ოჯახებში ვეფხის ტყავსანს და შემდგომ ზითებშიც ატარებდნენ. ჩვენი სურვილი იყო აღგვედგინა ეს ტრადიცია და მინდა გადმოგცეთ ვეფხის ტყავსნის სასწაულს. ძალიან დიდი მადლობა. შეგიძლიათ მიულოცოთ ერთმანეთს, სტუმრებს და პირველი ვისაც მოუნდება ალბათ რომ მიულოცოს და კეთილი სურვილები უსროს, ეს არის მერაბის დედა, კაპიტანი თეა. თეა, გილოცოთ რა თქმა უნდა და ბედნიერებას უსურვებთ ბავშვებს. ძალიან დიდი მადლობა. ტელევიზიაში
თითო თქვენთან გასვლა ასთიზე მოუწყოთ ჩვენ შვილებს ძალიან დიდი მადლობა მეც ისეთი ემოციების ქვეშო რომ ალბათ ვერაფერს ვერ ვიტყვი და ერთადერთს უსურებ რომ ძალიან ძალიან ბედნიერები იყვნენ და ძალიან უყვარდეთ ეს არის ყველაზე მთავარი ტორტთან რომ გავჭრათ ისევე პრესტოლსანი გვაქვს და ფორმულაზე კი მუშაობთ ეს სიაში შეგვიძლია მიუწვდეთ შეგვიძლია მიუწვდეთ წავიდეთ ტორტი გავჭრათ იუსტიციის სახლს დიდი მადლობა რომ მოგცა შესაძლებლობა ეს ცერემონია ყოფილიყო ჩვენს ეთერში ხვალი და სხვა შეურს უკვე შესაძლებელია რომ ღია სივრცეში ვისაც უნდა რომ ხელი მოაწეროს შეუძლიათ ნებისმიერ ადგილზე ეს ღონისძიება ჩადა. აა ასრულდა უცნება. მიდი, მიდი. აი, ესე გაიჭრა ჩვენი ტორტიც. რომელიც ახალდახალოდ დღევანდელ დილის ეთერში მომზადდა. მუსიკა გვესმის ძალიან სასიამოვნო და გაბატო ნინოს გულიაშვილს უნდა უთხრათ დიდი მადლობა ამ შესრულებისთვის და ნინოსთან ერთად არის ოგელოვანი. აჩა! მადლობა, აჩო. ნინოსთან ერთად არის სოფოგელოვანი და ცოტა ხანში გვექნება კარგი შესრულება. დილის გაცემა ამით დასრულებულია. ჩვენ დავასრულებთ სეზონს, მოდი ვერაფერს დახანჩებთან. ესეთი საინტერესო სეზონი იყო, ძალიან კარგად დავაგვირგვინეთ. ბევრი გამოწვევით და ბევრი სიურპრიზით, მოულოდნელი სიურპრიზი, მოულოდნელი რა თქმა უნდა, მაგრამ ბევრ ძალიან კარგი სეზონი გამოვიდა მე მგონი რა. მადლობა ყველა ჩვენს მაყურებელს, ვინც იყო ამ სეზონის მანძილზე ჩვენთან ერთად.